არის 2000 ევრო ღირებული ჩანთა თუ მისი ანალოგი ანუ იგივე ფეიქი 200 დოლარად ან თუნდაც როლექსის 9000 ევროიანი საათი თუ მისი ყალბი ვერსია 300 დოლარად დღეს ამარჩევანის წინაშე ადამიანები აღარდგენენ რადგან მსოფლიო დღეს კორონავირუსის გარდა ეკონომიკურ კრიზისსაც ეფუძვის შესაბამისად აღარ აქვთ არც სურვილი და არც იმდენი საშუალება რომ ფუფუნების საგნებიან გამოცდილება იქნება ეს კრუიზი უნიკალური ღვინო თუ ტანისამოსი შეიძინონ ამიტომაც ძვირად ღირებული ბრენდების მიმართულებით გლობალურად ბოლო 10 წლის განმავლობაში კლება ფიქსირდება და თუ კი 2009 წელს კლების მაჩვენებელი მხოლოდ 8% გაუტოლდა 2020 წელს ვარაუდობენ რომ თითქმის სამჯერ მეტი იქნება ამ დროისთვის კი 23%-იან კლებაზეა საუბარი რაც ჯამში ტრილიონ დოლარად კონვერტირდება ფულში ასე რომ მატერიალისტური ვნებებით შეკრობილი მსოფლიო თავის 7 მილიარდ მკვიდრს ამ ვნებების გარშემო ვეღარ ატრიალებს და სამყარო სადაც ბრენდების მნიშვნელობამ თითქმის საკრალური დატვირთვა მიიღო დღეს კრიზისის ეფუძვის არედა გასულ წელს ფუფუნების ბაზარი 7%-ით გაიზარდა და 291 მილიარდი ევრო შეადგინა. Brain & Co.'s პროგნოზით 2025 წლისთვის 330-370 მილიარდი ევრო იქნებოდა რომ არა COVID-19. ახლა ყველაფერი გაუგებარია. ყველაზე დიდი დარტყმა ევროპაზე აისახა, სადაც რეგიონალური მოხმარება 36%-ით შემცირდა. ამერიკის შეერთებული შტატების შემთხვევაში კი კლება 27%-ს გაუტოლდა. აი რაც შეეხება ჩინეთს, ეს მსოფლიოში ერთადერთი რეგიონია, სადაც ფუფუნების საგნებზე მოთხოვნა არ დაეცა პირიქით. ბაზარი შთამბეჭდავად 45%-ით გაიზარდა 2019 წელთან შედარებით. შოკური 1 წლის მიუხედავად, Brain & Co.'s ექსპერტები 2021 წლისთვის პოზიტიურ პროგნოზებს აქვეყნებენ და ფუფუნების ბაზრის 10-12%-დან 19% ამდე ზრდას ვარაუდობენ, ხოლო საწყის ნიშნულს 2022 ან 23 წლებში დაუბრუნდება. თუმცა ეს ყველაფერი ისევ ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობაზეა დამოკიდებული, რადგან მხოლოდ აზიური ბაზრის აქტიურობით მაჩვენებლები ვერ გამოსტორდება. თუმცა კლება ლუქს კლასის ბრენდებიდან ყველას არ შეხებია და მაგალითად ბრენდ პრადას აქციები 30%-ით გაიზარდა. ასევე 18%-იანი ზრდა უფიქსირდება LVMH-საც, მაგრამ სამომავლო პერსპექტივაში თუ კი ეპიდვითარება არ გამოსწორდა და ვაქცინამ არ იმუშავა, მათი პროგნოზებიც არ არის დამაიმედებელი. ვაქცინამდე კი მსოფლიოს კვლავ რჩება დაზარალებული ეკონომიკა, ექსკლუზიურობა დაკარგული ფუფუნება და გაუსაძლისი მოლოდინი მდგომარეობის გაუმჯობესების. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.